ხობოშვილის შემოქმედება ჩემთვის საინტერესო ჯერ კიდევ 12 წლის წინ გახდა. 2005 წელს ნიუ-იორკში მცხოვრებმა და მოღვაწე ჩვენმა თანამემამულემ, ჩემმა თბილისის მეგობარმა შალომ ხობოშვილის შვილიშვილმა, ბატონმა სოლომონ შალვა კუბიაშვილმა გადმოცა ბაბოამისის ნახატების რეპროდუქციები დროჟამის წარმავლობიდან ქრთალი და გახუნებული 40 წლის წინათ გადაღებული ფერადი ფოტოასლები და 1994 წლის აგვისტო-სექტემბერში ნიუ-იორკის ქართველ ებრაელთა საზოგადოების ჟურნალ New Life-ის რედაქტორი თემურ იოსებაშვილი მეორე და მესამე ნომრები, სადაც გამოიქვეყნა შალვა კობიაშვილის ნოველა მოერავს მუშიაჩელებს. ისე დამაინტერესა ამ მასალებმა, რომ მთელი ერთი თვე ვიჯექი და გამოუყავდა ფერები ამ სურათებისა, რომლებიც გამოვაქვეყნა 2006 წლის მარტში გაზეთ დავითის ფარის 62 ნომერში. იქვე აღნიშნავდი, რომ სრულდებოდა მხატვრის დაბადებიდან 130 წლის იუბილე და ნისლედებოდა ნაშე აფშინი ატმეტით ეტუ ზნამენაწინმე დატუ. ჩემს მიერ აღდგენილ რეპროდუქციებს ვაქვეყნებდი დავითის ფარის კიდევ მრავალ ნომერში და ამ ფილმშიც ყველა კუბოშვილის ნახატი ამ რეპროდუქციებიდანაა. მაშინ გამიჩნდა სულვილი ამ ხატვარზე ფილმის გაკეთება და მასალები, რომლებიც საკმაოდ მქონდა შეგროვებული, გადავეცი გიორგი სანადირაძეს თბილისში და ოთარ სეფიაშვილს, რომ გაეკეთებიათ სცენარი. მაგრამ გიორგი სანადირაძემ ჩემთან და პავლე გორდელაძესთან ერთად გააკეთა წიგნი მე-11 მცნება სამ ენაზე: ქართულად, რუსულად და ინგლისურად. ამ წიგნის პრეზენტაცია შედგა 2007 წლის 31 მაისს თბილისში, ებრაელთა სახლში, ჩაიარა საკმაოდ წარმატებულად ფართო საზოგადოების დასწრებით. წიგნის ტირაჟის შემოტანა აქ ვერ შევძელით, ჩამოგვიტანეს სულ 20 ეგზემპლიარი და დავარიგეთ ისე, რომ მე თვითონ არ დამჩა ეს წიგნი. ოთარი ნაწილობრივ ამ მასალების საფუძველზე დაწერა წიგნი მარტოსულობის ნათელ ჩდილი, კამარებში განდობილი რომანი. ისრაელში 2010 წელს საქართველოს ებრაელთა მსოფლიო კონგრესის გაზეთ მოამბის სამ ნომერში ჯემალ აჯიაშვილის რედაქტორები გამოქვეყნდა ამონარიდები ამ რომანიდან. მოხარული ვარ, რომ 10 წლის შემდეგ თარბუთის წევრთა თანადგომით შევძელი და განვახორციელე შალომ კობოშვილის იუბილესადმი მიძღვნილი ფილმი მისი შემოქმედებისა და ცხოვრების შესახებ. მადლობას ვუხდი ყველას, ვინც მონაწილეობა მიიღო ფილმის შექმნაში. დასაბამიდან იყო სიტყვა. სიტყვით იქმნა ნათელი, რომელმაც ნათელყო ფერიც, ამიტომაა, რომ ხელოვანთა სული იმ თავითვე ერთნაირად წამებულია სიტყვით და ფერით, რამე თუ ერთიც და მეორეც უხსოვარჟამიდანვე დაგზნებული ცეცხლია და საწუთროც. ეს სიტყვათა და ფერით ნაძერწის საკვირველება ამ ცეცხლშია გამოტარებული და ნაწრთობი, ოღონდაც ის კია, რომ იგი მარადიული მშვენიერების ზიარი მაშინ ხდება, თუ ჭეშმარიტი მხატვრის ხილვებითაა სადღეოზე გამოხმობილი. არის მოვლენებისა და ფაქტების იდუმალებით მოცული რაღაც კავშირი, რომელიც ჩვენგან დამოუკიდებლად გარკვეულ სივრცესა და განზომილებაში აქცევს ადამიანთა ბედიღვალს. ამას ხშირად ბედისწერას ვუწოდებთ. ამა თუ იმ ხალხის შვილობაც, სად და ვის წიაღში ხარ შობილი, ნამდვილი ბედისწერაა, რამე თუ ყოველი მხატვრის ბედსა თუ უბედობაში მუდამ ირეკლება მისი მშობელი ხალხისა და გარემოს შინაგანი აბკარგი, ზნეობა, წუთისოფლის ტრიალში გაჩენილი ნათელ ჩრდილი. ახალციხისკენ მიმავალი გზა ბორჯომის ხეობაზე გადის. წლის ნებისმიერ დროს იგი თავისი მშვენიერებით ატკბობს ადამიანის გულსა და გონებას. ახალციხისკენ მიმავალი მგზავრი უწინარესად ფერდობებზე მერცხლის ბუდეებივით შეფენილ მიწურებს შეამჩნევს, შემდეგ კი მის წინაშე თანდათანობით გადაიშლება ყოფილი საერისთავოს უძველესი დედაქალაქის თვალწარმტაცი ხედი. ამ ძირძველ ქართულ მიწას
საათაბაგოდ მოიხსენიებს მემატიანე. დაბალი, ბრტყელსახურავიანი ქოხმახები ერთმანეთს ეკვრიან, თითქოს ერთმანეთს იმაგრებენო. ტანმარჩხი მდინარე ფოცხვი მოწკარუნებს თეთრ ლოდებს შორის. ეს უფრო მთის ტიპის დასახლებაა, აულის მსგავსი. უმცდარად ვერავინ იტყვის, როდის გაჩნდა ებრაელთა დასახლება ახალციხის სანახებში. მშობლიურ ფესვებს მოწყვეტილმა, უკიდე განო სამყაროში გაფანტულმა ისრაელის შვილების ერთმა ნაწილმა, აქ დინარე ფოცხვის ნაპირებზე მონიშნეს თავიანთი თემის, თავიანთი პატარა სახელმწიფოს ადგილსამყოფელი. გამორჩეული უბანი ჩამოაყალიბეს, შეინარჩუნეს ეროვნული თვისებები, ტრადიციები, აღთქმული ქვეყნის სიყვარული. ბრუნავდა ბედის ბორბალი, იცვლებოდნენ ეპოქები, არ იცვლებოდა ლტოლვილი ერის სული. მხატვარი, რომლის შესახებ გვინდა გიამბოთ, ამერის შვილია, ქართულ მიწაზე დაბადებული და ქართული მიწის მკვიდრი. აქ აიდგა ფეხი, აქ დაფრიანდა, აქ აღესრულა. პირველი მსოფლიო ომი, რევოლუციის კატაკლიზმები, საყოველთაო შიში, წითელი ტერორი, ძიმე სოციალური ფონი. ვირტყვით ამას და უნებურად თვალსაწიერზე ამომზევდება ის უჩვეულო ხიბლის მრავალფიგურიანი ქართული ფრესკა თბილისში, მთაწმინდის პლატოზე, რესტორნის დიდი დარბაზის კედელზე, რომ დატოვა ნიჭიერმა მხატვარმა კოკა იგნატოვმა გენიალური ფიროსმანის უიღბლო ნიკალას თვალით დანახული ცხოვრების ეპიზოდების ხსოვნად. დამტყუილ მართალბაზრობის სიჭრელეში სადღაც ჩაწერილ ჩაკარგული გვეგულება ქუჩა-ქუჩა ფეხში შველა მორბენალი ახალციხელი ებრაელი მოჯამაგირე ბიჭი შალომი თითქოს წლების მიღმიდან გვეყურება კიდეც ებრაელი ბიჭის სიმღერა კომპოზიტორ ალექსანდრე ბასილაიას მიუზიკლიდან არგონავტები ბეცუნდა მაგლაქცეს გიჟი ხობრცენად გაქცეს Tumonda, tumonda, bets tunda, bets tunda. Dit vezirat gadagakses. Shalom miki, shalom aket, shalom chkara, shalom male. Julis madulma davigale. Menadreba chemi mitzai Nisim zeta aremale ...1923 წელს საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით შეიქმნა საქართველოს ებრაელთა ისტორიულ-ეთნოგრაფიული მუზეუმი. პირველ დირექტორად იყო დანიშნული ცნობილი პარტიული მუშაკი ალექსანდრე ნიკოლოზისძე კულიჯანოვი. 1925 წლიდან მუზეუმს ხელმძღვანელობდა არონ მეირისძე კრიხელი. 1948 წლიდან კი ილია პაპისმედოვი. რიგითი კვლევითი მუშაკები იყვნენ მორის დანიელოვი, დავით შაფთოშვილი, სოსო ქურჩიშვილი, მოტკე მამისთვალოვი, არონ მიხეილისძე კრიხელი, გერცელ ჩაჩაშვილი. 1928 წლიდან მუზეუმში მუშაობდა თვითნასწავლი მხატვარი შალომ კობოშვილი. ილია პაპისმედოვი იხსენებდა, რომ ერთ მშვენიერ დღეს შემთხვევით თვალი შეავლო მუზეუმის დარაჯს ბერიკაც შალომ კობოშვილს, რომელიც ქვის კიბეზე იყო ჩამომჯდარი და მუყაოზე რაღაცას ხატავდა. მე ვიცოდი მისი მეხსიერებისა და ახალციხურ ფოლკლორში ჩახედულობა, ახლა კი ხატვის ნიჭის მენიშნა. დავხედე მის ნახატს და შევუქე შალომს ნახელავი. მინდოდა წამეხალისებინა, თანაც მორიდებულად შევთავაზე. იქნებ შენი ბავშვობის დროინდელი ახალციხის ყოფის სურათებიც გაიხსენო და შენებურად დახატო მეთქი. მაშინ შალომი 60 წლის იყო და მას შემდეგ სულ 3 წელი გაგრძელდა მისი შემოქმედებითი მოღვაწეობა.
ამ ხნის მანძილზე მან 60-ზე მეტი სურათი შექმნა. 1951 წელს მუზეუმი დახურეს, როგორც სიონიზმის ქადაგებელი. 1992 წელს კი საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით ებრაელთა მუზეუმი იყო აღდგენილი და მას მიენიჭა დავით ბააზოვის სახელი. 1992-2001 წლებში მუზეუმს ხელმძღვანელობდა დოქტორი შალვა წიწუაშვილი, ხოლო შემდგომ მას სათავეში ჩაუდგა პროფესორი გივი ღამბაშიძე. 63 წლის შემდეგ, 2014 წლის 20 ოქტომბერს რეკონსტრუირებული, ფაქტიურად კი ფერფლიდან აღდგენილი მუზეუმის შენობა ახლიდან გაიხსნა. გახსნის ცერემონიაზე ჩვენი თემის წარმომადგენლებიც იყვნენ დაპატიჟებული: რაბი აბრაჰამ აშვილი, თემის პრეზიდენტი სოსო პატარკაციშვილი, ფოტოჟურნალისტი მალხაზ დათიკაშვილი და პუბლიცისტი ისაკ კრიხელი. საქართველოს ნაციონალური მუზეუმის გამოფენების დირექტორად დაინიშნა ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი ლელა წიწუაშვილი, თვითნასწავლი მხატვარი შალომ კობოშვილის შემოქმედების უდიდესი ცოდნე. მისი ხელმძღვანელობით განხორციელდა მხატვრის ნამუშევრების სისტემატიზირება და რესტავრირება. 2006 წელს კი გამოქვეყნდა კობოშვილის ფერწერული ნამუშევრების პირველი კატალოგი და თბილისის ქარვასლაში მოეწყო მათი გამოფენა. შალომ კობოშვილის ნახელქვნარში ეთნოგრაფიული სიზუსტითა და მხატვრული ღირსებითაც უთუოდ თვალსაჩინოა ქორწინების თემაზე შესრულებული სურათები. შეიძლება ითქვას, რომ ეს თემატურად გაერთიანებული ციკლია ნახატებისა, რომლებშიც ასახულია სამცხე ჯავახეთის, კერძოდ ახალციხელ ებრაელთა ძალზე თვითმყოფი, საქართველოს სხვა ებრაული თემებისაგან განსხვავებული, გამორჩეულად კოლორიტული იერის წესჩვეულებანი ქორწინებისა. შევაჩეროთ ყურადღება 1928 წლის შექმნილ ნამუშევარზე „შაქარპური“. აქ ხედავთ კობოშვილის შემოქმედებისათვის დამახასიათებელ ყოფისა და ნივთების გადმოცემას. შაქარპური, ანუ სიტყვის გატანა, ეწოდება საპატარძლოს მშობლების ოჯახში გამართულ ნიშნობას, სადაც ქადის მსგავსი ტკბილი ნამცხვარი ოჯახურ სამყაროს, ხოლო შაქრის მოზრდილი თავი ტკბილი ცხოვრების სიმბოლოებია. ნიშნობის დასრულებისას შაქრის ნაჭრები სტუმრეს ურიგდებოდათ. მხატვარი ცდილობს საზეიმო განწყობილება გადმოსცეს. კომპოზიცია და მოქმედ პირთა მოძრაობები ზედმიწევნით დეკორატიულია, თუმცა აქ უკვე შეიმჩნევა გარკვეული მიღწევები, როგორც საერთო განათებაში, ასევე ფერში. ზუსტად არაა ცნობილი, როდის შექმნა მხატვარმა ამ სურათის მეორე ვარიანტი, მაგრამ ნათელია, რომ უფრო მოგვიანებით. სიუჟეტი იგივეა, ხოლო კომპოზიცია და პერსონაჟები გაცილებით უფრო ბუნებრივად არიან წარმოდგენილნი. სურათის დეტალები ნაკლებადაა დამუშავებული, მაგრამ ამ ესკიზურობის მეშვეობით მასში მეტი სიცოცხლეა შემოტანილი, რასაც ხელს უწყობს აგრეთვე ოთახის თანაბარი განათება, იგი სავსეა სინათლე. შუქშტილების განლაგებაც უფრო ბუნებრივია და აკვარელის ტექნიკა სრულყოფილადაა გამოყენებული, თუმცა პირველ ვარიანტში ფერები უფრო ხასხასაა. დედოფლის წაყვანა აბანოში. ეს საინტერესო წესჩვეულება ქორწინების წინ პატარძლის რიტუალურ აბანოში ნიკლეში წაყვანისა ბწყინვალით აქვს აღბეშტილი მხატვარს. ახალციხის ებრაელთა უბნის ერთი მოსახვევიდან გამოდის პროცესია, რომელსაც აშუღები საზისა და ჭიანურის დაკვრით წინ მიუძღვიან. პატარძალი ღია ფერის ტანისამოსით გამოირჩევა. ქალებს მრავალფეროვანი მანდილები აქვთ წამოსხმული და სახეები ნახევრად უჩანთ. სურათი გვიზიდავს თავისი დინამიური კომპოზიციით, მხატვრული სილამაზით, ფერთა ჟღერადობითა და დახვეწილობით. ეს კობოშვილის ერთ-ერთი საუკეთესო ნამუშევარია. გვინდა შევაჩეროთ ყურადღება პატარა,
მაგრამ საოცრად დახვეწილ და ნატიფ ნახატზე. ახალციხელი ებრაელი პატარძალი, რომელიც შესრულებულია შავი ტუშით და ფერადი ფანქრებით. ბწყინვალედაა წარმოდგენილი ებრაელი ქალის ტიპაჟი, ხოლო ტანსაცმელი მხატვრული გემოვნებით, გასაოცარი სიზუსტითა და ორნამენტაციის ღრმაცოდნითაა გადმოცემული. მხატვრული ოსტატობით შესრულების გარდა, ამ ნამუშევარში ეთნოგრაფისა და კოსტუმის ისტორიკოსისათვის წარმოადგენს მდიდარ და ძვირფას მასალას. დახვეწილობით გამოირჩევა 1940 წელს აკვარელით, გუაშითა და ტუშით შესრულებული ახალციხელი ებრაელი ნეფე და გუაშით შესრულებული ახალციხელი ებრაელი პატარძალი. ამ სურათებში საინტერესოდ და დეტალურად არის გადმოცემული ჩაცმულობა, რომელიც თითქმის არ განსხვავდება მამაკაცის ტრადიციული ქართული სამოსისაგან. საქორწილო თემაზე შალომ კობოშვილი კიდევ რამდენიმე სურათს ქმნის. საპატარძლო კაბის დაჭრა. ეს ერთი შეხედვით ყოფითი სცენა, მოხდენილად აგებული კომპოზიციით და გააზრებულად შერჩეული ნათელი ფერებით საზეიმო რიტუალური ხასიათის ლამას სურათად წარმოგვიდგება. მხატვარი ჩვენს გულისყურს ამახვილებს მრგვალ მაგიდაზე გაშლილ საკაბე ქსოვილის მოჩითულობაზე, პერსონაჟ ქალთა მხიარულ და გულთვილ გამომეტყველებაზე, მათ რიტმულ მიმოხრაზე. ჯეიზი, ანუ მზითვის ათლა აღწერა, კომპოზიციურად ჭიდროდაა შეკრული და მასში ყველაფერი, საგნებიც და ადამიანთა მოქმედებაც ბუნებრივ ურთიერთკავშირშია. ქორწინების კვირაძალზე ქალიენთა საპატარძლო მშობლების ოჯახში თავს იყრიდნენ თემის თავკაცები, კულტურის მსახურნი, მოსამართლე, ახლო ნათესაები, რომლებიც აღწერდნენ და შეაფასებდნენ სიტყვებს. შალომისეულ სურათზე კოლორიტულად და დინამიკურად არის წარმოდგენილი მთელი ეს პროცედურა. მრგვალ ტაბლასთან, ფეხმორთხმულ მამაკაცთაგან ხახამი სანთლის შუქზე კითხულობს ქეთუბის მეორე გვერდზე ჩამოწერილ ზითვების სიას. საპატარძლოს მამა კი დარბაისლური თავდაჭერილობით უჩვენებს დამსწრეებს და სახელებულ ნივთებს. ეს მართლა ცოცხალი, სახიერი ზითების წიგნია, რომლის მიხედვითაც მაყურებელს შეუძლია არამცუ წარმოიდგინოს, არამედ გადათვალოს კიდეც, თუ რაოდენობის და ხარისხის ნივთები მიყვება ზითევში პატარძალს. დარბადი და დიბასტავრა, ბაღჩები და ბაღდადე, ოქრომგეთით ნახარგები, ნოხები და ფარდაგე, მარგალიტის ფულხანდები, ლალები და ალმასები, ბადახშები, ბირიზები, საპირონი, სასმისები, მარნისტილი ფიალები, ფირიანტი, ფიწლები, საფურე და სამაჯი, დაბეწლები, დაუწლები, სანსაქმენი, სანსაქმენი, ფისმარიტი, გაკვები, ფადობა, ფილები, ამ ციკლში შესანიშნავად გააზრებული კომპოზიციითა და ნუყიერ, ცრიან ფერთა თამამის შეხამებით უთუოდ თვალს იტაცებს აჯლა. ეს გახლავთ ტრადიციულ მესხურ ჯავახურ დარბაში კედელთან მიდგმულ ამაღლებულ ფიცარნაგზე საქორწილოდ გამართული, ხალიჩებით მორთული პატარა ოთახი, სადაც ხუფის ქორწინების აქტის შემდეგ სვამდნენ პატარძალს. მე განსაკუთრებით მაინტერესებდა ენის მოჭრის რიტუალი, ამბობდა ილია პაპისმეტოვი. როგორც ძველად, ჩვენში ქალის სოციალური უუფლებობის გამომხატველი, მით უმეტეს რომ ის საქართველოს სხვა კუთხეთა მკვიდრებშიც ყოფილა გავრცელებული. ეს რიტუალი კარგად აქვს ნაჩვენები მხატვარ დავით გველესიანს. ქორწილში, პურობის შუალ ხინზე, წინ გამოდიოდა პატარძლის მამანთილი. ცალ ხელში გაშიშვლებული ხანჯლის ტრიალით და მეორე ხელში თუნგით. იგი კაბალულის სიმღერის რიტმზე როკით მიიწევდა აჯლისაკენ. აჯლასთან მისულს ძირს ჩამოჰყავდა პატარძალი და ყველას თვალწინ დააჩოქებდა და ვითომდა გაალმასებული შეზახებდა. მაგას როგორ არ გონია, რო რგძელი ენა რქონია. გაყურებინათ ყველასა, როგორც რო მოჭრი ენასა.
მუხლმოყრილი პატარძალი, რომელსაც მამონთილი სიტყვები მართალი ეგონა, აცრემლებული თვალით გახედავდა იგლიმ ყოვთ, შეშინებული ეძებდა შველელს. ამ დროს სტუმართაგან წინ გამოვიდოდა თემში პატივცემული უხუცესი მამაკაცი. ქალს გამოესარჩლებოდა და თავდება დაუდგებოდა. რძალი ენაგრძელი კი არა, ხმა მოუღებელი და უფროსთა მორჩილი იქნებაო ქრის ოჯახში. მაშინ გულმომბავ მამამთილს მიუტადნენ კაბალულის მთელ პურს, რომელსაც იგი ხანჯლით გაჭრიდა და იტყოდა. ეს კაბალული მენაო და დღეგრძელობა თქვენაო, ჩვენზე ავისტყველს ორგულსა, ყველას მოიჭრას ენაო. კობოშვილის მოგონებებით შთაგონებულ ყოფით სურათებში, მართალია რიდი ჩუმიშღერი, მაგრამ მაინც საგრძნობია ხალხური პოეზიის მელოდისთან შეხმიანება. მიმზიდველია ამ ნახატების თვალშეუდგამი ლირიზმი, შვინიერი თავისი ამაღლებული უბრალოებით. ერთი შეხედვით თითქოს ბუნებრივი, მაგრამ ხალხული მხატვრისათვის მოულოდნელობით გამაოცებელი დეტალი სურათისა, ბავშვის დაბადება. ნელოგინე ქალს, რომელიც პირგად სისკრონებულია მშობიარობის შემდგომი შვებითა და დედობის გრძნობით, სახეზე მისდგომია დაბალი სარკლიდან შემოჭრილი მზის სხირთა ჭფერი და ჩვენში უმალ ახმიანდება. და ამ გულში ჩამწუდო ქართულ სიმღერაში, რომელიც ქართველ ებრაელებსაც ვითარცა მშობლიური ისე, რომ შეუსის ხორცებიათ, რაღაც იდუმალად იჭრება სევდა, დაკავშირებული ახალციხე ხურიათა ქართველთა ყოფასთან. ბავშვის მამა შინ არ არის, მოწყვეტილია ოჯახს და ვერ ხარობს შვილის შეძენით, რადგან ყურბათა და წასული. ყურბაც უძახდნენ შორეულ ქვეყნებსა და ქალაქებში ეგრეთ წოდებულ საშოვარზე წასულ მოჯამაგირეებს. მათ ლოდინში თვალებ მოღამებული, მარტოდ დარჩენილი ქალები სედიან ჰანგზე ამოთქვამდნენ ამ ლექს. შალომის მამას, იოსებს და თავად შალომსაც საკუთარ მხრებზე ჰქონდათ განცდილი ყურბათობის ტვირთმძიმობა. მრავალფიგურიანი კომპოზიციის თავისებურ განზრებად წარმოგვიდგება სურათი ჩვილის წაყვანა სინაგოგაში წინდასაცვეთად. დილაბინძე ანთებული სანთლებით ხელში სალოცავისკენ მიემართება ქალებისა და ბიჭუნების პროცესია. მამაკაცები არჩანან, იგულისხმება, რომ ისინი სინაგოგაში განთიადის ლოცვას ასრულებენ და იქელიან წინდასაცვეთ ჩვილს, რომელიც ბალიშზე ფერადი ბაღდათით დაფარული, ფაქიზად ხელში ატატებული მიყავს ბებია ქალს. სწორედ ის მიუძღვის წინ პროცესიას რწმენით შთაგონებული და ღირსეულად თავდაჭერილი გამომეტყველებით. თუ სხვა შემთხვევაში მხატვარი ცდილობს მოძრაობის დინამიკისა და პლასტიკის ეფექტურად გადმოცემას, ამჯერად შალომი ხას უსვამს მთელი პროცესიის დინჯ ფეხაუშქარებელ წალვით მოძრაობას, ვითარცა სიწმინდესთან სასუებით მიახლებას.
ოთხი სურათი აქვს შექმნილი შალომს ახალციხელ ქართველ ებრაელ ქალთა ცეკვა ფერხულის საიბოს თემაზე. ამ სურათებში ტანსაცმლისა და სამყაულის მდიდარი არჩევანია ასახული. მოცეკვავეთა ცოცხალი მიმოხრა და ზოგი მათგანის გამოკვეთილი მომღიმარე სახე კარგათაა დამუშავებული. ცეკვა თამაშში მონაწილე ახალგაზრდობას ლეჩაქები აქვს მოსხმული, მანდილოსნებს კი ჩარჩაფები. ცეკვას მამაკაცები და ბავშვებიც ესწრებიან, მაგრამ როგორც წესი ისინი განზი არიან გადამდგარნი. როგორ უნდა გაგვახსენდეს მეწამული ზღვის სასწაულებრივად გადალახვის შემდეგ ლტოლვილ ებრაელ ქალთა მიერ დაბმული ფერხული გამოსვლის წიგნიდან და აიღო მირიამ წინასწარ მეტყველმა დაირა ხელში და ყველა ქალი გამოყვა მას დაირებით და ფერხულით. ახალციხეში ამ ფერხულს უწინარეს ყოვლისა რელიგიურ დღესასწაულებზე აბავდნენ შაირთქმელთა თუ აშუხთა ლექსებზე შექმნილი სიმღერების თანხლებით. ხშირად ეს იყო ამ კუთხის ხალხის ისტორიასთან დაკავშირებული საგმირო ხასიათის ბალადები, სააშიკო, სამიჯნურო შაირები, თუ შრომაყოფის თემებზე, ან თუ სახუმარო გამრთობ მოტივებზე აგებული ლექსები, გაწყობილი ძალზე პოპულარულ მინამღერზე. საივო თვალჟუჟუნა საივო. თითოეულ კომპოზიციაში ჩართულია ამ სანახაობით მოხიბლული პატარა ბიჭუნას ფიგურა. ეს ბავშვი თავად შალომია. მხატვარი გადმოგვცემს მისი ანკარა ბავშვური თვალით დანახულ საოცარ სურათს, რომელშიც რაღაც საკრალური თუ აუხსნელიც უგრძნია. აქვე გვინდა წარმოგიდგინოთ შალომ კუბოშვილის ერთ-ერთი მრავალფიგურიანი ნახატი მების მასობრივი გაყიდვა. ისტორიული ცნობების მიხედვით ფეოდალურ საქართველოში ებრაელი ყმა მებატონის საკუთრებას წარმოადგენდა. ბატონს შეეძლო მისი გაყიდვა, გაჩუქება, ზითვად გატანება, დაწინდვა თუ სხვაგვარად გასხვისება. როგორ არ უნდა გაგვახსენდეს კადრები ჩვენთვის კარგად ნაცნობი და გათავისებული ფილმებიდან, რაც გინახავს, ვერღარ ნახა და მამლუქი. საშავი ზღვის სანაპიროზე მტრის მიერ დაკავებული ციხესიმაგრეები ტყვეთა ყიდვა გაყიდვის ცენტრი გახდა. ყოველწლიურად ათასობით ყმაწვილები და ახალგაზრდა ქალები მიჰყავდათ უცხო ქვეყნებში. ქართველ დედას არ უხაროდა შვილის დაბადება. შალომ კუბოშვილი, როგორც ეთნოგრაფი, გულისყურს ამახვილებს დეტალებზე, ტანსაცმლის ფორმებსა და შეფერილობაზე, მათ ორნამენტებზე, მორთულობასა და მოხდენილობაზე. ეს პორტრეტები თითქოს საგანგებოდ ამონარიდი ფრაგმენტებია მისი მრავალფიგურიანი სურათებიდან. ეგრეთ წოდებული მსხვილი პლანით წარმოდგენილი და დაკონკრეტებული. გავიხსენოთ მისი მდიდარი ებრაელი სოვდაგარი და სოვდაგარის ცოლი, ან თუ გნებათ ტიპაჟის სურათებიდან, ჭორიკანა ქალები, დიდარი ებრაელის ცოლი მიდის აბანოში და სხვა. შალომ კუბოშვილის ნახატებში მისი ისტორიული სამშობლოს სიყვარულის შორეული გამოძახილიც ისმის. ბულოდნელი რაკურსითაა გადმოცემული შორეულ წინაპართა კერისა და მამულის ხსოვნა კუბოშვილის ერთ-ერთ საუკეთესო სურათში. მისიონერი ყიდის იერუსალიმის მიწას. მე-19 საუკუნის დასასრულს და მე-20 საუკუნის დასაწყისში ებრაელთა დიასპორის ქვეყნებში, მათ შორის საქართველოშიც, პალესტინიდან ჩადიოდნენ ეგრეთ წოდებული შალიახები, ანუ მისიონერები და შეჭირვებულ თანატომელთა დასახმარებლად და სინაგოგებისათვის საარსებო სახსრების შესაგროვებლად ყიდიდნენ არამხოლოდ
ამულეტებს, არამედ ქსოვილის პატარა ტოპრაკებში ჩაყრილ თითო მუჭა იერუსალიმის თეთრ მოყვითალო მიწასაც. ჩვენში ძველად მორწმუნე ებრაელებს ჯეროდათ, თუ მიცვალებულს დასაფლავებისას თუნდაც ერთი მუჭა იერუსალიმის მიწა მაინც დაეყრებოდა გულზე, მისი ცხედარი გაუხრწნელად შეინახებოდა სამარიში მესიის მოსვლამდე, ანუ მკვდრეთით აღდგომამდე. შალომმა ზოგი ეთნოგრაფიული სურათი წარსულიდან ჩემი თხოვნით გაიხსენა და დახატა, მათ შორის გამორჩეულად მიყვარდაო ფინჯრაობავ, ამბობდა ილია პაპისმეტოვი. შესრულებულია ფერადი ფანქრებით, ხიბლად, სიფაქიზით და ლირიზმით, ცხრალ სიამოვნებას გვრით პერსონაჟთა ლამაზად ჩამონაკვთული ფიგურების ნარნარი მოძრაობა. საერთო შთაბეჭდილებას კიდევ უფრო აძლიერებს ფონი, მეორე პლანსა და პერსპექტივაში სიყვარულით დანახული მშობლიური სამცხის პეიზაჟი. ახალციხელი ქართველი ებრაელები საზღვარგარეთ გადიოდნენ და საგარეო ვაჭრობას ეწეოდნენ. ისინი აქლემებითა და ცხენებით გადაადგილდებოდნენ. მეცხრამეტე საუკუნის პირველ ნახევარში შეძლებული ებრაელები სავაჭროდ სტამბულში დადიოდნენ და მათ მესტამბულეები ერქვათ. შალომს ცხოვრებაში არაერთხელ უნახია ქარავანი და სცადა მეხსიერებაში ჩარჩენილი შთაბეჭდილების გაცოცხლება. სურათზე გარემო სამცხის პეიზაჟ მოგვაგონებს. ახალციხეში მიმავალი ორი გზა აქ ერთმანეთს ხვდება. ახალციხელი წვრილი მოვაჭრენი კარდაკარ ვაჭრობდნენ ქალაქში, განსაკუთრებით მის განაპირა უბნებში. ზოგი მათგანი მისიადაც აძლევდა საქონელს მოხელეებს და სამხედრო მოსამსახურეებს. ისინი ხელფას 20 რიცხვში იღებდნენ, რის გამოც მისიად მოვაჭრეებს 20-ნიკებს უწოდებდნენ. პერგამენტზე ნაწერი შუა საუკუნეების ბრეთის სასწაულმოქმედი ბიბლიის კულტი უკავშირდება ბრეთელ ებრაელებს. ამ ბიბლიის დაკარგვის შემდეგ თაყვანისცემის საგანი გახდა ნაბეჭდი ბიბლია, რომელიც ავალიშვილებს ეკუთვნოდა. 1860 წლებში ბრეთიდან ებრაელთა მასობრივი გადასახლებისას იგი ავალიშვილებისაგან დავარაშვილის გვარის წარმომადგენლებს შეუსყიდიათ, ამიტომ ბრეთის ბიბლიას დავარაანთ ან სურამის ბიბლიასაც უწოდებდნენ. იგი ებარა სინაგოგის ერთ-ერთ მსახურს, რომელიც ნახველთა თუ ავანტყოფთა მოსვლისას მათ თვალებს ახუჭვინებდა, ბიბლიაზე ხელს გადაასმევინებდა ან სტრიქონს წაუხითხავდა და მისი სასწაულ მოქმედი ძალის რწმენის გამო ეს თავისებურ კურნალობად ითვლებოდა. სურათზე შესალოცად ეკიმბაშთან ასახულია ამულეტით შელოცვის სცენა. ახალციხელ ებრაელთა შორის სახალხო მკურნალები ძირითადად ქალები იყვნენ, თუმცა ამ საქმეს ზოგჯერ ხახმებიც ასრულებდნენ. ექიმბაში უპირველეს ყოვლისა ღმერთს სთხოვდა ავანტყოფის განკურნებას. მათ ღმერთს სწამდათ, რომ ყოველ დაავადებას თავისი ანგელოზი ხარდა, ამიტომ მკურნალობას ამ ანგელოზის მიმართ ლოცვით იწყებდნენ. განსაკუთრებულ დაავადებებს უმთავრესად ლოცვებითა და ამულეტებით კურნალობდნენ. ექიმბაში ავად მყოფს ატანდა შელოცვილ ამულეტს, რომელიც მას გამუდმებით უნდა ეტარებინა. ძალიან ხშირად ამულეტებზე ფიგურირებს სიტყვა შადაი, ღმერთის ერთ-ერთი სახელი, რომელიც ავი თვალისაგან იცავს მის მფლობელს, ამიტომ ამულეტებს ზოგჯერ შადაისაც უწოდებდნენ. მაგენ დავითის გამოსახულებიანი ამულეტით შეულოცავს ექიმბაში კობოშვილის მიერ შესრულებულ სურათსაც. სეფერთორის გამოტანა სინაგოგაში. ძირძველი ებრაული ტრადიციით სუქოთის დღესასწაულის ბოლო დღეს მოშეს ხუთწლიურის ყოველწლიური ციკლის დამთავრების და თავიდან დაწყების აღსანიშნავად სინაგოგებში კიდობნებიდან გამოაბრძანებდნენ თორის გრაგნილებს და საზეიმო ვითარებაში სიმღერებით და ცეკვაფერხულით შვიდჯერ შემოატარებენ თებას. ამ დღეს სიმხათთორა თორის სიხარული ქვია. უძველეს ებრაულ წყაროებში, წინასწარმეტყველთა წიგნებსა და თალმუდში თორა საცოლის სახელით იწოდება. თორით დანიშნაო უფალმა ებრაელი ხალხი. მსოფლიოში მიმოფანტულ ყველა ებრაულ თემში დამკვიდრდა ტერმინები ხათან თორა და ხათან ბერეშეთ. უთუოდ ამ ხათნებს ხედავთ თემაზე სეფერთორებთან შალომის ამ ნახატის ცენტრში.
ამ ნახატზე, რომელიც შალომმა შეასრულა 1928 წელს, აღბეჭდილია მისიონერების კურთხება სუქოთის დღესასწაულში. სუქოთის შვიდდღიანი დღესასწაული მოსეს მიერ ეგვიპტიდან გამოყვანილი ებრაელი ხალხის უდაბნოში ხეტიალისა და იმ კარვების სიმბოლოა, რომლებშიც ისინი 40 წლის მანძილზე ცხოვრობდნენ. სუქა იგება სინაგოგის ეზოში და ირთვება სიმბოლური მცენარეებითა და ხილით. ფრინველის დაკვლა რელიგიური წესით შექმნილია 1940 წელს. ქაფარის შემოვლება და ქათმის დაკვლა ორი ურთიერთდაკავშირებული რიტუალია. რელიგიური დღესასწაულის, იომ ქიფურის, ცოდვების მიტევების დღის წინ მორწმუნე ებრაელები მონანიების მიზნით ვალდებული არიან თავზე შემოივლონ ქაფარა, ქათამი, რის შემდეგაც მას ხახამს ან ღარიბებს აძლევენ. ებრაელთათვის საკვებად ვარგისად ითვლება მხოლოდ შოხეტის დამკვლელის მიერ რელიგიური წესების დაცვით დაკლული ფრინველისა და საქონლის ხორცი. დინამიკით სავსეა შალომის ახალციხის ბაზარი. უყურებ ამ ნახატს და თავს გრძნობ ძველ ბაზარში. ისე რეალურადაა დახატული ეს სურათი. წინა პლანზეა შეძლებული ვაჭრის ფარდული, სადაც ქსოვილებს ყიდიან. მარცხნივ ბოსტნეულის და ხორცის დახლებია. საინტერესო დაანაჩვენები მოხუცი ადამიანი ჩიხტის თავსაკრავებით და ქალის სარტყელებით ხელში. შალომ კობოშვილის სახელი ბავშვობიდან ჩამეპეჭდა გონებაში, რადგან მამაჩემი, მიხეილ ჯანაშვილი, ხშირად აღთოვანებით საუბრობდა მასზე. შალომი ხომ პირველი მხატვარი იყო ჩვენ თემში. კობოშვილი სრულიად განსაკუთრებული მოვლენაა ქართველ ებრაელ მხატვართა შორის. მახსოვს, როდესაც ინტერნეტში პირველად ვათვალიერებდი მის სურათებს, დიდებული ფიროსმანი, ჰენრი რუსო, ჯოტოს და ჩიმაბუეს ფრესკები დამიდგა თვალწინ. განსაკუთრებით მისმა ერთმა ნამუშევარმა შემძრა. სარეცელზე საკუთარი თავი აღუბეჭდავს, თვალებ და ხუჭული წევს, ფარდის ნაწილიც მოჩანს. ეს ხომ სცენაა, სიცოცხლის, ცხოვრების თეატრის სცენა. ადამიანის, მხატვრის როლი დასრულდა. ვინ იცის, იქნება ნატრებოდა კიდეც ამ ქვეყნიური ტანჯვის დასასრული და მარადიული სიმშვიდე. ვინ იცის, მხატვარს ეს სურათი შეუქმნია უდიდესი სიყვარულით და განცდით, რაც შალომ ალეიხემის გარდაცვალებას გამოუწვევია. მამამ მოგვიანებით ისრაელში ცხოვრებისას შალომის ნამუშევრები მოიძია, ჩაფიქრებული ჰქონდა გამოფენა მიეძღვნა მისი ხსოვმისადმი. რამდენიმე სურათი ფერებში აღადგინა, ვრცელი სტატიაც დაწერა, რომელიც გაზეთ სამშობლოს სამნომერში გამოაქვეყნა. მამა გარდაცვალების წინაც მასზე მესაუბრებოდა: გახსოვდეს შვილო, მისი სახელიო, შალომის ადმი მამაჩემის სიყვარული მეც გადმომედო და ბევრი წლების შემდეგ ხუთი პორტრეტი კომპოზიცია შევქმენი. ერთი პორტრეტი წიგნ მე-11 მცნების გარეკანზე დაისტამბა. კომპოზიციამ ფიროსმანის და შალომ კობოშვილის შეხვედრა ვიმის სარდაფში თბილისში დავით ბააზოვის სახელობის ქართველ ებრაელთა ისტორიის მუზეუმში დაიდო ბინა. ჭეშმარიტ ხელოვნებაში მთავარია სამყაროს ინდივიდუალურად ხედვა, აღქმა და ასახვა. შალომ კობოშვილმა ეს ბრწყინვალედ შეძლო, ამიტომაცაა მისი უნიკალური ფერტილოები ეგზონ ფასეული. ესეც შალომ კობოშვილია, მაგრამ სულ სხვა, უჩვეულო იერსახით. ყველაზე ნიშანდობლივია ის, რომ შალომ კობოშვილის მხატვრულ შემოქმედებას განუმეორებლობას ანიჭებს ის ფენომენი, რომ იგი იშვა ქართულ ებრაულ წიაღში და ნასაზრდოებია ორი უძველესი ხალხის უმდიდრესი სულიერი მემკვიდრეობით.